USAID-ის დაფინანსებით ორგანიზაცია MCI ახორციელებს პროექტს სახელწოდებით დემოკრატიული მართველობა საქართველოში, რომლის ფარგლებში არჩეულ იქნა 10 მუნიციპალიტეტი, მათ შორის თვითმმართველი ქალაქი ფოთი. პროექტის მიზანია სამოქალაქო საზოგადოების უფრო აქტიურად ჩართვა ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილების მიღების პროცესში, სამთავრობო და არასამთავრობო პირებს შორის დიალოგის გამართვაში ხელშეწყობა. MCI-ის პროექტის ფარგლებში შეიქმნა საკრებულოსთან არსებული საზოგადოებრივი საბჭო. Მე გახლავართ ამ საზოგადოებრივი საბჭოს წევრი. Ამ პროექტის ფარგლებში გამართა ბათუმში ტრენინგი და იყო საბჭოს პრეზენტაცია. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო ტრენინგი იმ თვალსაზრისით, რომ იყო დისკუსიები თუ რამდენად აუცილებელი იყო ამ საბჭოს შექმნა და რაზეა ორიენტირებული. Მნიშვნელოვანი იყო იმდენად რამდენადაც დაისახა მიზნები, ამოცანები, პრინციპები, რომელიც უნდა განხორციელდეს და შემდგომ პრაქტიკულ საქმიანობაში გამოვიყენოთ. Პროექტის ფარგლებში მოიყენება ისეთი ინსტრუმენტები, როგორიცაა საბიუჯეტო მოსმენები და სტრატეგიული დაგეგმარების მონაწილეობრივი კომიტეტები. მსგავსი შეხვედრა ფოჩიც მოეწყო. მას ადგილობრივი ხელისუფლების, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მასმედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრაზე ქალაქის ეკონომიკური პოტენციალის შესახებ იმსჯელეს, ასევე განიხილეს გასულ წლებში განხორციელებული და სამომავლოდ განსახორციელებელი გეგმები. Ჩვენ თანაშრომლობთ აღნიშნულ ორგანიზაციასთან. Აღნიშნული ორგანიზაცია ახორციელებს აი ამ პროექტს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, მათ შორის ქალაქ ფოთში, და როგორც მათ აღნიშნეს, ქალაქ ფოთში ერთ-ერთი პრიორიტეტია მათი მუშაობისა, ქალაქი ფოთი. ძირითადი საკითხები, რომელიც შეეხება ბიუჯეტს, ამასთან დაკავშირებით, პრიორიტეტებთან დაკავშირებით გაიმართა სხდომა, რომელსაც შვეს ვესწრებოდით. ყველას მოეხსენებათ, რა არის პრიორიტეტები აგრობრივ ბიუჯეტში. ეს არის ინფრასტრუქტურის საკითხები, მოსახლეობის სოციალური დაცვა, შესაბამისი პროგრამები, ასევე ჩვენ არ ვიწყებთ ისეთ დარგებს, როგორიც არის კულტურა და სპორტი. ესენი საკმაოდ კარგად არიან წარმოდგენილი აღილობრივ ბიუჯეტში. არნაშნე პროექტის მიზანია, რომ ხელი შეუწყოს ბიუჯეტის შედგენას, ესე იგი მოახდინოს შესაბამის მუშაკთა ტრენინგები, გააცნოს სიახლეები და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული პროექტის განხორციელება წაადგება ადგილობრივ ბიუჯეტის შესრულებას. Ალბათ, ჩემი აზრით უკეთესი იქნებოდა კიდევ, რომ ჰქონდეს შესაბამისი ფინანსები პროექტს, რათა განახორციელოს ტექნიკური დახმარებები რეგიონებისა და ქალაქების მიხედვით. Პროექტის ფარგლებში მუნიციპალიტეტსა და მოსახლეობასთან მუშაობის მიზნით რამდენიმე ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციაზე გაიცა გრანტი. სამეგრელოში შეირჩა ასოციაცია DEA და რადიო ათინათი. მიუხედავად იმისა, რომ თვითმმართველობის განვითარების კუთხით ქვეყანაში იქნება გარკვეული საკანონმდებლო ნორმები, შეიმჩნევა ერთგვარი ხირჩატეხილობის პრობლემა თვითმმართველობებსა და მოსახლეობას შორის. ანუ თვითმმართველობა და მოსახლეობა გამიჩნული არის ერთმანეთისაგან, გაუცხოვებულია და ხშირად მოქალაქეებმა არიციან თვითმმართველი ორგანოს საქმიანობის შესახებ, რას აკეთებენ, რისთვის აკეთებენ. შესაბამისად, თვითმმართველობაშიც გადამწყვეტილებების მიმღებ პირებს შეიძლება არ ქონდეთ სუსტი და სწორი წარმოდგენა მოსახლეობის საჭიროებების შესახებ და მათი გადაწყვეტილებებიც არ შეესაბამებოდეს ამ მოსახლეობის მოთხოვნილებას. აქედან გამომდინარე, თვითონ ამ პროექტის ჩანაფიქრი ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმდენად რამდენადაც მოხდება ფართო გაშუქება თვითმმართველობის საქმიანობის შესახებ, მოხდება დიალოგები, ток-შოუები თვითმმართველობის წარმომადგენლებსა და აქტიურ მოქალაქეებს შორის, რომლებიც საკუთარი ინიციატივით შესძლებენ ამ პროექტში ჩართვას, რაც თავისთავად გაუმჯობესებს თვითმმართველობის მომსახურების ხარისხს და თავისთავად გაუმჯობესებს შემდგომი წლების თვითმმართველობის საბიუჯეტო პრიორიტეტების განსაზღვრას და დაგეგმარებას. ასევე იმართება სემინარები და ტრენინგები საზოგადოებრივი ინფორმაციის გავრცელებისა და მოსახლეობის ჩართულობის შესახებ, რომლებიც ადგილობრივ ხელისუფლებას დაეხმარება საბიუჯეტო მოსმენებისა და სხვა მნიშვნელოვანი აქტივობების შესახებ კალენდარის მომზადებასა და ინსტიტუციონალიზაციაში საზოგადოების ჩართულობის გაზრდაში. მსგავსი შეხვედრა ფოთში უკვე გაიმართა. თვითმმართველობის არასამთავრობო და საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლებმა 2013 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტებზე იმსჯელეს.
Ჩვენ განვახორციელებთ ბიუჯეტის პრიორიტეტების განხილვაზე 2013 წელს ერთი ფართომასშტაბიანი შეხვედრა, რომელიც შედგა და მესწრებოდა როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ისევე მოქალაქეები და ადგილობრივი სამსახურების წარმომადგენლები. ანალოგიური შეხვედრები იგეგმება 2013 წელს ბიუჯეტის პრიორიტეტებისა და პრიორიტეტების დაგეგმვის ფარგლებში მათი განხორციელება და ჩვენი მედი გვაქვს, რომ მოსახლეობის შეხვედრები იქნება უფრო მეტი. Პროექტის მნიშვნელოვანი ეტაპი არის რეგიონული ტელევიზიების გამოყენება მოსახლეობის ცნობიერების ასამაღლებლად ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობის შესახებ, რომლის მთავარი მიზანია რეგიონულ მედიასა და მუნიციპალიტეტს შორის კომუნიკაციის გაუმჯობესება. სამეგრელოს რეგიონში ტელევიზიებს შორის გამოცხადებულ კონკურსში სამაუწყებლო კომპანია მეცხრე ტალღამ გაიმარჯვა. პროექტის ფარგლებში განხორციელდება საკრებულოს ხდომებისა და კონკრეტულ თემებზე დებატების ტელევიზიით ტრანსლირება. ასევე საკრებულოს წევრების, აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლების, არასამთავრობო ორგანიზაციების, მედიის წარმომადგენლების და მოსახლეობის მონაწილეობით გაიმართება ток-შოუ, რომელიც ეთერში გავა თვეში ორჯერ. ერთი იქნება საკრებულოს ყოველის ხდომის შემდეგ მნიშვნელოვანი თემებით, ხოლო მეორე მერიის საქმიანობის შესახებ. აღნიშნული ток-შოუ გარდა მეცხრე ტალღის პირდაპირ ეთერისა გადაიცემა რადიო ჰარმონიის პირდაპირ ეთერში, მეცხრე ტალღის ვებგვერდსა და ფეისბუქის გვერდზე ონლაინ რეჟიმებში. მსურველებს არქივის ნახვა შეეძლებათ ვებგვერდზე. Საკრებულო მოხსენება თქვენ არჩეულია მოსახლეობის მიერ, ამიტომ მოსახლეობის ინფორმირებულობა, გამჭვირვალობა ყველა იმ საკითხებს, რომელიც აქ განიხილება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე ის, რომ ტელევიზია უფრო ზედმიწევნით გააშუქებს არნიშნულ სამუშაოებს და მოსახლეობას მიაწვის ინფორმაციას, თუ რა ხდება მიმართულებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი როგორც მოსახლეობისათვის, ასევე ჩვენთვის. ჩვენ თავის მხრივ ვცდილობთ, რომ მჭიდრო კავშირი ჰქონდეს მოსახლეობასთან. ამის დამადასტურებელია ის, რომ ბოლო ერთის განმავლობაში საკრებულოს წევრები ინტენსიურად გავიდნენ მოსახლეობასთან შეხვედრაზე. მოახსენებათ თქვენ, რომ 20 ივლისის თვეში დგება ძირითადი პარამეტრები 2013 წლის ბიუჯეტისა, რომელიც წარედგინება ფინანსთა სამინისტროს. მოსახლეობის შედეგებმა აჩვენა ბევრი ისეთი საკითხი, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელია მომავალი წლის ბიუჯეტში, და გარდა ამისა ჩვენ გავულობთ იმ შედეგებს, რაც გამოიწვია ჩვენ უმერ დაფინანსებულმა პროექტებმა. Პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ მეცხრე ტალღასაც და თვითმმართველობასაც აღნიშნული თანამშრომლობა, რომელიც ჩვენ შორის შედგება, იმიტომ რომ რეგიონში თავისუფალ მედიის არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც მოსახლეობისათვის, ასე რეგიონში მომუშავე თვითმმართველობის წარმომადგენლებისათვის, იმიტომ რომ თითოეული დეტალი, თითოეული თემა, საკითხი, რომელსაც განიხილავს, რომელსაც მუშაობს თვითმმართველობა, აუცილებელია, რომ იცოდეს მისმა მოსახლეობამ, მისმა ამომრჩეველმა. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ჩვენმა ტელემაყურებლებმა, ჩვენმა მოსახლეობამ, გაიგოს ყველა დეტალი, თუ რაზე არის საუბარი საკრებულოს ხდომებზე, როგორ მუშაობენ კომისიები, რა ხდება ფრაქციის ხდომაზე, რა ხდება ბიუროზე, რამდენად არის მათი ინტერესები დაცული იმ კანდიდატების მიერ, რომლებიც მათ აირჩიეს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე. მოსახლეობას საშუალება ექნება ინტერნეტის მეშვეობით ჩაერთოს როგორც გადაცემის მომზადების პროცესში, ასევე გადაცემის მსვლელობისას. განხორციელდება Skype ჩართვებიც, რაც საშუალებას მოგვცემს როგორც საქართველოს სხვადასხვა ქალაქიდან, ასევე უცხოეთიდან გადაცემაში ჩაერთონ პოლიტიკოსები, ექსპერტები და სხვა დაინტერესებული პირები. ყოველ კვირეულად მომზადდება ორი სიუჟეტი, რომელიც გავა საინფორმაციო გამოშვებაში და ასევე 12 გადაცემა, სახელწოდებით თვითმმართველობა და ჩვენ. დიდი ხანია ვამბობდი იმას, რომ ტელევიზია მეტი აქტიური უნდა იყოს ხელოვნებაში, მაგრამ მოსახლეობას უნდა ქონდეს ყველანაირი ინფორმაცია, თუ რა საქმიანობს საკრებულოს წევრები, თუ რა ხდება ქალაქში მიმდინარე პროცესები სხვადასხვა მიმართულებით. მოსახლეობას ამის მხრივ არ ქონდა ინფორმაცია, არ ქონდა ფუფუნება იმისა, რომ რეალურად გაიგო თვითმმართველობა რა საქმიანობდა ქალაქში. აი თქვენი პროექტი, წარმოდგენილი პროექტი, რომ გავეცარი, არის ძალიან საინტერესო, სხვათა შორის თუ გაკეთება ისიც, რომ აი Skype-ის საშუალებით, ინტერნეტის საშუალებით, არა მარტო ფოთელებს, არამედ მთელი არა საქართველოსში ცხოვრებელ ადამიანებს, ვისაც ხელმისაწვდომი აქვს ინტერნეტთან გაეცნობა
ქალაქში მიმდინარე პროცესების ამის საშუალებას ხელი ტელევიზია მოგცემს შესაბამისი პროექტი. ეს იქნება ძალიან კარგი. ყოველ შემთხვევაში მოსახლეობის ინფორმირება ეს უნდა აინტერესებდეს ხელისუფლებასაც და უნდა აინტერესებდეს ოპოზიციასაც, მე ვარ პოლიტიკურ ჭურში თუ ვიტყვით, მაგრამ მოსახლეობა სჭირდება ინფორმაცია, რომლის ნაკლებობასაც განიცდის და მე ვფიქრობ ეს პროექტი თუ მთლიანად არა გარკვეულწილად მოემსახურება იმას, რომ მოსახლეობამ იცოდეს თუ საკრებულო რასაკვირობს, აღმასრულებელი რასაკვირობს, ეს სათვის ადამიანი რასაკეთებს ქალაქისათვის, რომ შესაბამისად შემდგომში მან თავისი შეხედულების ანუ შეფასება მიცეს ამათუმ ორგანიზაციის თუ საკრებულოს თუ აღმასრულებლის მუშაობას და საკვირობას. Ადგილობრივ თვითმმართველობებთან შეიქმნა საზოგადოებრივი საბჭოები, რომლებიც დაკომპლექტდა საკრებულოს, მერის, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მასმედიის წარმომადგენლებით. Შემუშავდა საბჭოს ერთწლიანი სამოქმედო გეგმა. Საბჭოები აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ ბიუჯეტის ანგარიშის მოსმენაში და 2013 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის პრიორიტეტებისა და მონაცემების განხილვაში, ასევე სოციალურ-ეკონომიკური გეგმის განხილვაში. Mă vitrodi rog, zalia nișnelovania, da saciroa, imitoro. Zogger, mosahleobar, vacomși, informația, zalia nișneladmie, zodeba, do titonara, da interesebuli, informații istorie, aranerișe, zgudve, biargačne, maskvela, șeuzle, mă vide sacrebulos, kto ma zeda, da estros, magam, es proiecte, aris, zalia trouli, me picrov, sa intereso proiecte, da, ucilebeli proiecte, comunicația, mohtes, mosahleobasa, da, adgilobri, fitmartveloba, șoris. Ასაკეთებს საერთოდ ადგილობრივი საკრებულო, რა პროგრამები აქვს, რა კომისიებს ატარებს, რომ ინფორმაცია მიეწოდოს საზოგადოებას და თვითონ ჩართული იყოს საზოგადოება ამ პროცესში. Მე ვფიქრობ, რომ მისასალმებელია გილოცავთ ამ პროექტში მონაწილეობას და ვფიქრობ, რომ ეს პროექტი გაამართლებს. წარმოდგენილი პროექტის ფარგლებში შეიქმნა საზოგადოებრივი საბჭო, რომელიც შედგება 13 წევრისაგან. Საზოგადოებრივი საბჭოს საქმიანობა ჯერ არ დაწყებულა, პირველი სამუშაოს კვირა იქნება 6 ივნის და ამ სამუშაოს კვირაზე ჩამოყალიბდება რამოდენიმე კომისია, ეს იქნება საბიუჯეტო სახსრების განკარგვის მიმართულებით კომისია, ინფრასტრუქტურული პროექტების დაგეგმარების შემსწავლელი კომისია, იქნება ქალაქის სტრატეგიული განვითარების გეგმის მუშა ჯგუფი შექმნილი. Საზოგადოებრივი საბჭო ძალიან მნიშვნელოვანი არის იქიდან გამომდინარე, რომ გაჩნდა საშუალება, რომ სამოქალაქო ორგანიზაციები, აქტიური ადამიანები ჩაერთონ თვითმმართველობის მუშაობაში, საკრებულოს გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. რაც მნიშვნელოვანი არის იმ კუთხით, რომ გაუმჯობესდება თვითონ საკრებულოს მუშაობაც, მეტი კომუნიკაცია იქნება საკრებულოსა და მოსახლეობას შორის, რის მწვავე დეფიციტიც ბოლო წლების განმავლობაში იყო და ამაზე არაერთი ორგანიზაცია საუბრობს. ამ პროექტის პრეზენტაცია MCM და სამაუწყებლო კომპანია მეცხრე ტალღა მერის ხომათა დარბაზში გასულ კვირას მოაწყო. პრეზენტაციას მედი, საკრებულოსა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Გაშივებით ისეთი საკითხები, რომელიც გააპიარებს ხელისუფლებას თუ ძირითადად ეს პროგრამა ხელ შეუწყობს ხალხის გათვითცნობიერებას თვითმმართველობის საკითხებში. Და ხალხის სარწმუნოებასაც. მოწვეული იქნებიან აგრეთვე ტოქშოების რო სხვადასხვა სპეციალისტები ეს დამოკიდებული არის საზოგადოებრივი საბჭოს მოთხოვნის და მოთხოვნაზე. Და მოქალაქეების საკითხებზე უპასუხებენ ამა თუ იმ საჯერბოთო საკითხებზე. Და მე იმედი მაქვს, რომ ეს პროგრამა ხელ შეუწყობს ხალხის ჩართულობას თვითმმართველობაში და უფრო მეტად მათი გათვითცნობიერების გაზრდას თვითმმართველობის საკითხებში. Მე ულოცავ მეცხრე ტალღას ამ პროექტში მონაწილეობის მიღებას და დარწმუნებული ვარ, რომ ეს შედეგს გამოიღებს. ჩვენი დაინტერესებაც იყო და ცოტა დეფიციტს განვიცდით ჩვენ საზოგადოების ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით და ამ პროექტს შეუძლია გააკეთოს ის, რომ საზოგადოება თვითონ ჩართოს, დააინტერესოს და საზოგადოება აქტუალური გახადოს, ცოტა ინერტული თვალსაზრისით იყურებს საზოგადოება ყველაფერს და თავისი ქალაქის, თავისი ქვეყნის საჭირბოთა საკითხებში თანამონაწილეობა მიიღოს. Მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი ამას შეძლებს.
და გილოცავ. ჩვენთვის ქრისტიან დემოკრატებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტის განხორციელება, ვინაიდან ჩვენ მივიღებთ იმას, რისთვისაც ჩვენ ასე ვილტვოდით, ეს არის საზოგადოების გააქტიურება, მათი ინფორმირებულობა მაქსიმალურად, თუ რა პროცესები მიმდინარეობს ქალაქში, მათი ჩართულობა იქნება შესაძლებელი, როგორც მოვისმინეთ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საზოგადოება მიაწოდებს თავის ხმას ადგილობრივ ხელისუფლებას და ხელისუფლებასაც ეწოდინება საბოლოოდ თუ რა სჭირდება საზოგადოებას იმისათვის, რომ იმოქმედოს და განახორციელოს პროექტები. პროექტის განხორციელება ხელს შეუწყობს ადგილობრივ ხელისუფლებასა და ამორჩევლებს შორის უწყვეტი კომუნიკაციის დამყარებას. მოსახლეობას მიეწოდება უკეთესი სერვისი. ადგილობრივ ხელისუფლებას დაეხმარება საბიუჯეტო აუდიტის და მონიტორინგის სისტემების გაუმჯობესებაში.